საქართველო 1990 წლიდან იმ ქვეყნების რიცხვს შეუერთდა, სადაც დედამიწის დღე აღინიშნება. მას მსოფლიოში უკვე 42-ად აღნიშნავენ. სწორედ დღევანდელ დღეს სიმბოლურად ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობაც შეუერთდა და ფაიფურის მიმდებარე ტერიტორიაზე, კერძოდ ჭავჭავაძის ქუჩაზე 100-მდე მარადმწვანე ხე დარგო. ხების დარგვის აქციაში უშუალო მონაწილეობა ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგებელმა ალექსანდრე ქობალიამ ქალიშვილთან ერთად მიიღო და აღნიშნა, რომ უახლოეს მომავალში ქალაქში 1500-მდე დღევანდელ დღესთან დაკავშირებით გამგეობის თანამშრომლებთან ერთად გადავწყვიტეთ, რომ ჭავჭავაძის ქუჩაზე დაგვერბო ხეები. ასევე მინდა ვთქვა, რომ წელს ჩვენ დაახლოებით 1500 ძირხეს დავრგავთ მთლიანად ქალაქის ტერიტორიაზე და ეს მუდმივად ყოველწლიურად არის პროგრამაში. ფაიფურის მიმდებარე ტერიტორიაზე დღეს ლობონია, ფსევდო აკაცია დაირკო. ეს მცენარე დეკორატიულად ლამაზია და ის თითქმის მთელს ევროპაშია გაშენებული. ეს დაირგო აქ რობინია, ფსევდო აკაცია, ასე ქვია ამ ხეს. ეს არის სულ აი ბურთივით იზრდება ლამაზად, ძალიან ისეთი დეკორატიული მცენარეა, რომელსაც არის თითქმის მთელი ევროპა გაშენებული. ძალიან მაღლა არ იზრდება, რაღაც დეკორატიულად ლამაზია. ეს უბანი ვიცით, რომ ყველაზე ისეთი მიუხედავი უბანია და ეს დაირგო 100-მდე ხე, მაგრამ გაგრძელდება აი ბოლომდე, ცისკრის მონაკამდე იქნება დარგული იგივე ჯიშის ხეები. პატრიარქის კურთხევას დარგეს სიმბოლურად 12 ხე ზუგდიდელი მოსახლეობა მომავალშიც აქტიურად შეუერთდება. აქციის მონაწილეებმა ოდიშთან საუბარში აღნიშნეს, რომ ეს არის ძალიან კარგი მოტივაცია, რომ ადამიანებმა მეტი მოინდომონ ქალაქის გალამაზებისთვის და საკუთარი წვლილი შეიტანონ ამ კუთხით, რათა მაგალითი მისცენ მომავალ თაობას. დღევანდელი აქციის მიზანი არის, რომ ზუგდიდი ვაქციოთ კიდევ უფრო გამწვანებულ ქალაქად, კიდევ უფრო ეკოლოგიურად სუფთა ქალაქად და მაგალითი მივცეთ ნებისმიერ ზუგდიდას, ნებისმიერ საქართველოს სხვა მოქალაქეს, რომ გაიმეროს მსგავსი აქციები, შეძლებისდაგვარად ყველა მოქალაქეს შეუძლია თავისი კეთრინება გამოხატოს დარგას ერთი ხე მაინც ამის უწმინდესის კურთხევას არსებობს და ისედაც მე მგონი უფრიანი იქნება, რომ უფრო მწვანე და უფრო სუფთა გარემოში რომ ვიცხოვრო. დედამიწის დღის აღსანიშნავად წელს საერთაშორისო ქსელში 800 მილიონზე მეტი ღონისძიებაა დარეგისტრირებული.